თავისასა, ხალხი ჩემს გაგიშლი, ფეხ ვერ უწვდინო მიწასა, ხალხი ჩემს გაგიშლი, ფეხ ვერ უწვდინო მიწასა. შენ გაგვიფარე პურველის. გამარჯობა დარეჯან. თბრუ! ვითომ არა? მაგ ტიკმა და თქვენმა გალობამ უნდა გვიშველოს რამე. მეტი საქმე არა აქვს, ლაზარეს თქვენ დაგიგდოთ ყური აპრუჭეჭე. ვერ მოგართვით, არაფერი გამოგივად. ლაზარე, ლაზარე, სასღრუბელია, თბრო. შენიც გითხარი ხორველად რა მოუხოთორება? გვალვას როგორმე უშენოდად გადაურჩები. სოსი! თომა. ხორველა ისეთი ვინმეა, სანამ შენი ლეშით კარგ არ გამოძღება, არ მაისვენებს ვინ. რას ამბობ თომა? უშექრუების მტერო, რად გავხე ყველას კოკა, ჰა? ჯავრიდგან არ ვერაც გახდი. ფუ. აი, ყრალო. მარჯვენა მოვიდა, მოვიდა ყველა მოვიდა. მიიღე სოსი. მაინც მონახო კოლაი, გნანოს ქალის ყოლაი. შენი ჯირივე შენი თინა. ჩე! ჩე! შესამლე შენა! ჩე! ბიჭო, ვისია ეს საქონელი, ჰა? ჩემია. ჩემია. შენ თვითონ ვიღასი ხარ? აი, ვიღასი ხარ მეთქი? დარეჯანისა. დარეჯანისა. ვალიდანა ამ ჩემ ჭალებში აღარ დაგინახო, გაიგე შენა? შენ არა, არ ვიცი რა ვინა ვარ. ზურაბი ვარ? შატაძე. აიშა? აჩუ! ძალიან კი გამითამამდით თქვენ აი? დედას გიტირებთ სულ ყველას და აჩუ მეთქი, ოი ტა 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 მოიტა ზურაბი ტა ტა. აჩუ ტა ტა ტა. დახე ბიჭო. ვერ რამოდენა თევზი დაუჭერია ამ ბეწინასა თუ პრეწინასა, ჰა? შენა ვაჟბატონო. ვინ მოგცა უფლება რომ ამ ჩემ ჭალებში თევზაობ, ჰა? ერთი თვის წინ არ იყო თავადო. ეს ადგილები ქევხიაშვილს რომ მიხყიდევი. შენ რე გვენო? ქევხიაშვილს მე ჭალა მივყიდევი. მდინარე კი არა. ო, და იცოდე ერთხელაც თუ მოგატანე ამ ჩემ წყლებშია, ტყავს გაგაძღვრ. სულ დამასხნენ თავზე და ეი, სათლი დამიბრუნე თავადო, სათლი! დარეჯანის ბიჭო, ერთი ცხვარი შენზეა, მოი და ზურაბი ტა ტა ტა. ლომა და ხვანა ნოფობები არა? საკვირველია. დედა ლოცილი ღმერთი, ზოგ კაცს გვარიშვილობას რომ მისცემს. ჭკუას რად დაუჭერს ხოლმე, ა? ერთ თვეში 500 მანეთის შეჭმა თქმულა გაგონილა კაცო, ა? ჯერ რა დარჩა მამამისისა და რაც დარჩა იმასაც მოსად გადასჭამს. სიტყვას ბანზე ნუ მიგდე ბეწინაძეა. პირდაპირ მითხარი. არა, არა. ვითომ რას მიწვნებ ზაქარა? რატო პირდაპირ არ მაძლევს პასუხსა, ჰა? კი გითხარი, ჭკუაში არ უჯდები მეთქი. რატო კაცო, რატო არ უჯდები ჭკუაში? რა ვიცი. ბეტინაძიაო. შენ რაღაცას მიმალავ. რას უნდა გიმალავდე ბიჭო? ხელმოკლევებით გწუნობს. ხომ იცი შაძლებული კაცია? მე ქალსა ვთხოვ მაგასა ქონებასა ხო არა რა? რა ჭირად მინდა ზაქარას ქონება? თეთრო! ჰაი თეთრო! გადავარდა ქალა ბალღი ბანიდან, გადავარდა! მიეშველე ქალო ჩქარა, ჩქარა მეთქი. არ გაუწყრე ქალო, არ გაუწყრე. რა გინდა შვილო, უარესად უნდა მატირო და მავაგლახო, რატო ადგილზე არ დაესვი? ძალო, ახალი ხო არაფერი გაგიგიათ ბეჟანისა? ვერაფერი დარეჯან. აბა ვის უნდა გაეგო მე ამათ თავს ვერ ვანებებ და. ქვეყნის ბიძაშვილ მამიდაშვილები გყავთ და ერთმა ვეღარ შეიდვა თავს, რომ წასულიყო და იბიჭის საბოლოო ამბავი ჩამეეტანა. ვის აქვს ჩვენი დარდი? გაიგიო შენი თხილები. გაიგეთ ახალი ამბავი. საბრალოში კიდევ ექვსი კაცი წაუქცევია ხორველას. ღმერთო შენი ძალის ჭირიმე. შენ დაგვიფარე მეტი უბედურებისაგან, შენ გვიშვენე. მადლი გამაელია შვილო სოფელსა, მადლი. ეს ხოლერა ცოდვიანი სოფლის დასაჯელად გააჩინა უფალმა. ნამუსი აღარსადაა და დანდობა. ურთიერთსიყვარული და შებრალება გაქრა და სოფელი წაწყდა. დღეს კაც სოფელი თავისთვის უნდა, მარტო დღეისათვის ფიქრობს, სახვალიოდ აღარ უფრთხილდება. მოხვედ იგიო. ეგრეა, ეგრე ნინია პაპა. ეგრეა. გამო ძაღლღორი ქვეყანა გახდა პაპაო, ძაღლღორი. თეთრო. ჰა. ჩემი ბალღი ხო არ დაგინახავს? არა დარეჯან. მილაური საქონელი უნდა ამერიკას სადარინეთ აქამდე. გადმაადგით ფეხი. ვერო! ვერო! აი ჩაცდება მოხუცი! ხელი უკიდავ ხმალ! ჰა ვერო! თბილისისაკენ ასკერის აღშფოთებმა. არა გამომართე ცოდნეა. ბალღო! რა ეშმაკებს უზიხარ ამათში და არ მიეპატრონები ითავი ბეჩაობას? პატარა ხანს ვიქნები რა დედი. პატარა ხანს იყოს დარეჯან რა მოხდა? საქმეს მიხედო, საქმეს ის ურჩევნია. ჩვენ რა? საქმე დალეულები გვქნა ხე ქალო. ვიცი მე თქვენი საქმე, ვიცი. მუცლები გაქვთ თავზე ჩამოცლული. თუ არ გასტყვერით და კუჭები არ ამაიყორეთ, თავი კაცად არ გგონიათ. აღარ წმინდა ადგილი იცით და არც რა. მობზადი დაგვეწვიე დარეჯან. ადექ მეთქი, არ გესმით? აი, ადექ. აბა ეხლა რა კარგი ეჭეკავ ძალო, კარგი. არ დაამეჩაო უფრო დაგვეჩი, მართლა ეგრე კი არ არის საქმე. მოდი მიცვალებული სადღე ძოლო დაგვილიე. ო, დაგვილია. აბა. გამართო, გამართო. მოდი, ალი. ალიე დარეჯან, ალიე. ალიე. შესანდობარის უკან დაბრუნება არ იქნებ. ო, არ იქნებ. გამართლო, გამართლო, ირონივით ღვინოა. აი. შეიწყალოს შენი დედმამა. შენი ძმა ბაინდური. ჩაეთ. თირილაით შეიწყალოს ხალხო სოფლისად გამასადეგი კაცი იყო. იყო სამი. სულ ყველა წასულის ხსოვნა იყოს. განათლოს ჩემი კაციც იმ ქვეყნად. მაგარი კაცი იყო და მაგარი ვენასვალი მისულსა. დრო წავიდა უდროოდ. დალიე დარეჯან, დალიე. აა დააყოლე დარეჯან. ხორცი არ მინდა არა. კაცებო. ო. ბალღი არ გამილოთოს თორო აეშუბს ხო ხედავ. ო, მუქარა მაგარი იცი დარეჯანი. მოკოდეს დარეჯანი თქვას და არა ასრულოს კიდეც. მაიტერი ჩამასი, ჩამასი. ეი, დამადნა შენმა სურვილმა. ყვარასა და ვნანგობითო. ღმერთს მას გარ. რასას ჩადინი ხო? სულ არ დაუსწორე ძვლები მისი სული შამამწება. იმის სულ გაგირდ შებეჩაო შენა. აქაც მეტი მოუვიდათ საჭმელ სასმელი იქ რა თავპირზე ასხამთ და. აი და გაუშვი ხელი. რა კიდე დედაკაცო, რას გადამეკიდე ქალი არ იყო დაგჟეჟავდი გემოზე. აი და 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 და. შენი ქორწილი და დღეობა შენი სახლია, გაიგე? აღარა გაქვს გული აღარც სახლზე, აღარც საქმეზე. კაცი ეგრე როგორ უნდა გაეთელინოს ქალის სურვილს. დაიწვას იმის ქალობა, როგორც შენ არ დაგწვა და დაგანება. იმ გოგოს სულად ნუ მიხსენებ, დედი. ვაი რა ბეჩავს დღესა ხარ გაჩენილი რომ ვერა შეგასმინერა. რა გიყო, რითი გიწამლო მე თავმკვდარმა? ნუ მოთქონ თუ ღმერთი გწამს. მე არა მჭირსა სატირალი. ისიც კი არ იცი შე ბეჩაო უყვარხარ თუ ეჯავრები. ქევხიაშვილებს როგორ უნდა ეხვეწონ? როდემდე უნდა იტანჯო ეგრე, როდემდე? მანამ პირში სული მიდგას. ვაიმე. რა იყო? შენ არ იტყვი ხოლმე, კაცი ტანჯვისთვის არის გაჩენილიო? ეგ კარგად აგიხსომებია. ჯაბანას ააკითხე, ჯაბანა საქმე მაქვსო, გაიგე? ჰოი და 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 მოიცა თქვენი ბატონი! არაფრე! ბიჭო, არაფრე! აა შენც გამოდი ყვიციანო შენა, ხო იცი არა, მანდა ხარ ტიებში მიჭყუნული. დამაცა, ცალკე მოგელაპარაკები შენა. მოდი ონოფრე. მოდი ბიჭო. მოდი ბიჭო, შენ ბატონთან აი ბედი შენი რო კაი გუნებაზე დავა. ბიჭო. ბეტინა ხო იცი? როგორ არა? ო და აი ეგა, იმას ჩამოვართვი. ჩემ წყლებში თევზაობდა და იოლად გადარჩენილა. ხო. ნიკას ხო იცნობ? რომელსა? ჭედელსა? ხო. მაშა. ხო და აი ეგ კიდე იმას წავართვი. ამას წინ ებძე და ქუდი არ მამიხადა. ფეტის ღირსია. ხო. ჯერ სადახა, კიდევ მაქვს რაღაცა რაღაცეები მოდი აქ, მოდი. გიოს ხო იცნობ? აბა რომელსა? აი რომელსა და იმ დაფეხვილ მამაშენს. ვიცნობ კი არა. ხო და თუ იცნობ, აი ეგ გოჭი იმას წავართვი. შენი თანა ბოთეს რო ვინახამ, იმი გულით ვინა. დედა უტირე, ეგრე მოუხდე. ხო და ხო. ონოფრე, ხატუა, დატრიალდით ეხლა, დაკალით, შასვით, გაატყავეთ, მოხარშეთ, აბა ჰე, თქვენ იცით ეხლა, აბა, ამდენი რამე მამიტანიათ ეხლა, თქვენ აღარ გინდათ გაინძრეთ, ვა, აბა ჰე მეთქი, ვიდით დროზე. ოი და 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 რა გოჭია ბიჭო, რა გოჭია? ჰა, აბა ეხლა თქვენ თუ იცით რა მოუხდება ამას. ჰა? რა და გასპარას წითელი ღვინო! გავარდი და მაიტანე. მიდი, რაღაც უყურება რა გოჭი გაუზდია გიოსა. ოი რა, მაიცა ბიჭო. ერთი კაი საუზმეც ზედ მააყოლე. ამ წუთას ბატონო. მალე შაუკეთე რომ ერთი კარგად შავტრუსოთ. ჰოპა! აბა ჰა, ივაჭრეთ ქალებო, აბრეშუმი გინდა, ფარჩა გინდა, აი ახალი პოლსა მოჩქემი. რა, მოგწონს? აიღე, ზუსტად ჩემი ზომისაა, ღმერთმა ბედნიერებაში მოგაყვანოს. არა, აქ მეგონს. აი თუ გინდა, აი ეგ მომიცი. არა, აი ეს მე. აი ესეც შეიძლება. მოვრიგდით? ფერუ ბარილი აიღეთ ქალებო, უფრო მოეწონებით თქვენ კბებსა, ფერუ ბარილი. სულ ქალებისთვის რო ეზიდები, კაცებისთვის რატო არა ჩამაიტანხ ისა? იქნება, თქვენთვისაც იქნება. აბა ნახეთ ხალხო, აი ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? შენ რა გინდა? აიღე, ღმერთმა ბედნიერებაში მოგაყვანოს. მე უშეხედე შენ, აი ბუნო ვირი შენ. თქვენები შეოხერო შენა. თავისუფალი ხარ. შენ რაღა დაგემართა ქალო? ვიც რო ახ იზან არ მეტევა. აბა ერთი მაჩვენე სად არ გეტევა. აბა ნახე. აწი ფეხი. აი. ეგ არა, მეორე. აბა, აქ არის ვიწრო. რა ვიწრო, ზუსტად ჩემი ზომისაა. აიღე, ხმარებაში გაგანიერდება. რა არის, შენსავით მჭრე ქათმები ამოგიყვანია. კარგი ერთი რა. პარახოდა მოდის, აბა განი ქალებო, პარახოდა მოდის, პარახოდა. დარეჯანს ვახლავართ, დარეჯანსა. ღმერთმანი ძალიან მეამა შენი დანახვა, ჩემო დარეჯან. მე კი შენს დანახვას ნეტაი შავი კატა დამენახა. რათა კაცო, რა დაგიშავეთ ამ ვაჭრებმა, რას გვერჩი, რა გინდა ჩვენგანა? თავით ფეხებამდე სიცრუისგანა ხართ ნაქსოვი და იმად. რა არის ეს? დამპალი ჩითია მოგიტანია ქალაქიდან და ჩვენ ზიანს აღებ, განა? ეს არის დამპალი. რაც არის დამპალი? აბა ეს არის დამპალი? ვაშარის ჯვარის მადმა ჩითი დამპალი არ არის. ისე მძგიშველის კარგი ერთი თუ ღმექ წინ ნუ იცი ხოლმე დარეჯან ეგეთი ლაპარაკი რა. აბა ეს არის დამპალი ხალხო. ვახ, როგორ გიხდებარ ძალო. ჩემმა მზემ ნაღდად ხატავს რა, ვახ შენ გენაცვალე შენა. ნახე როგორ გიხდება. ჩაქრი შენა. ჩემმა მზემ ნაღდი ქალაქელი ხარ რა. დარეჯან, ერთი ამას შეხედე რა. ერთი ამას უყურე. კალმით ნახატია, მაგრამ რა არის? დაიმეხე აგრე. ხატავს რა, რძალო. ხატავს შენ გენაცვალე შენა. არ მაიხადო თორე. ძალიან მეწყინება. სადა მაქვს ამაზე ფული კაცო? ფული არა გაქვს? ფეშკაში იყოს. შენი სტანა ქალისთვის არაფერი არ მენანება. ხელები გააჩერე თორე მე ვიცი შენი. ფეშკაშათ არ უნდა? ნისიათ აიღოს. როცა საშუალება ექნება, მაშინ მამცემს. გადი გოგო. საფეშკაშე ქალები ქალაქშიც ბევრი გეყოლება. გედი მეთქი. გედი. ხედავ როგორ გაცხარდა დარეჯან. აი ერთი მითხარი რა, როდის იყო რძლისათვის დედამთილს კარგი რამეები ემეტებოდა, ა? ეგრე არ არის ქალებო? ივაჭრეთ თქვენ გენაცვალეთ, აჰა, ფერუმარილი შაიძინეთ, ბურნუთი, ვახ, რა კარგია კაცო. ივაჭრეთ თქვენი ჭირიმები, ივაჭრეთ რა. შენ ისე არ დააყენებ ხელსა, როგორც ჩამამდინარე წყალნი არ დადგებიან. თავგზიანი ხარ. ჯანიც მოგდევს, მაგრამ განასვე ეგრე იქნება. შენ შენი პატრონი გჭირდება, მიმხედველი. სანამ ცოცხალი ვარ, იქნები ჩემი ბერუაისთვის. მე მრე ჭირსაც წაუღივარ. ბერუა ცოლს მოიყვანს. ხომ იცი როგორია ცხოვრება? გინდა არ გინდა ჩამოგშორდება. ბოლო მაინც ეგ არის. დარეჯან. რა გინდა? მოდი. გამამკე ცოლად. ხომ იცი ბაღობიდან მიზიხარ კლუბში. გამამკე და მადმა შენმა ცურილმა მეტი აღარ შემეძლია ქალო. არაყმა თუ წაგართო ბეჩა ოჭკო და იმად ბედავ ეგეთ წარაუგონო საუბარს. მოშორდი აქაურობას თორო ჩემი ბერუაის სიცოცხლემ არ ვირას გიზამ. რა მოგივიდა ქალო, მე შენთვის საწყენი არა მithქომ რა. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას თორო ლაშში ჩაგცემ რა მოგივიდა? და არა წამოროშორე ეგეთ. კარგი. არ გინდა თავისთვის კარგი. ეშმაკსაც წაუყვია შენი სულ ხორცი. მოდი ოქედან. კარგი რამ გაგამეხა ქალო. მოდი ოქედან. შემიყარე ქვეყანა. მოდი ოქედან. დაწყნარდი. მაშორე ეგ ჟანგიანი რკინა. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას თორო არ ვირას გიზამ. გაშორდი კარგი დაწყნარდი ქალო. დაიგარგი აქედან. აი ეგ შეჩვენებულ. აღარ დაგინახო ჩემ ეზოში თორო ცოცხალი ვერ გადამირჩები იცოდე. გადი დაიგარგი აქედან. ამას უყურე. გამარჯობა ჯაბანა პაპავ. როგორა ხარ პაპავ, როგორ? მოხვედ ბერუაო. როგორ ვიქნები შვილო? მუხლი აღარ სად და ყურთას მენ. აღარც თვალი სჭირი. ნეტავი ბრძოლაში ტყვიას გავეგმირე ან ხმალსა ვესხები. მაგრამ ეტყობა ჩემმა წერა-მწერალმა ეგრე დამიწერა. იცოცხლე ჯაბანავ და ეწვალეო. მეორე წყალზე დამეწვიე შვილო. მოგშინდებოდა. რა თქვამია მოზარდისა საყელოცა ჭამსო. რად დამიძახე პაპაო? ჯუმა, რა გაყველს ბიჭო? ნახე რა გაჩვენო. აი, გუშინ წინ ვიპოვნე ბოსტანში. ქათმებს მიწა გადაექექათ და გამოჩენილიყო. ხედავ როგორია. რა ვაჟკაცების ნაჭერია, იმათ საფლავებს ენაცვალოს ჯაბანა. იმათ დავიწყებას ღმერთი არ გვაპატიებს, ბალღო. აი კიდევ რა მაქვს. ნახე, ემან ახლაში მოვხელე. ხო იქნება ორი ადლი. მუხლისა, ბიჭო, მუხლისა. აი როგორები ვყოფილვართ უწინა. როგორი რაინდები გვყოლია იმათ ენაცვალოთ ჯაბანა. ხო, მაგრამ ნამდვილად კაცისაა? ბიჭო, კაცისა, მაშა კაცისა. ჩვენსავით კნინები კი არ იყვნენ. დიდები იყვნენ, მძლავრები. სახედარი რატომ არ გადაგიბია, კაცო? მოიდა. ეკვებულები გუშინდლიდან მშივრები ყრიან. მამე აქა, მამე. გამაამზეურე შენი ავლადიდება ბეჩაო. გავსო ბიჭო სახლი ძვლებითა და ჟანგიანი რკინებით. ნუ გიყვარს ქალო წარაუგონო საუბარი, შენ ამეებისა რა გაგეგება? ბერუავ შვილო. ნავთი და მარილი უნდა ამომიტანო დუქნიდან. ეგ ადვილია. ხო, შემოგევლე. აგ ეს სახედარი წაიყვანე. ჯაბან! აი ჯაბან! აი ქიზანა მოვიდა ჯაბან. ადე კაცო, გახედე რამე უთხარა. რა ვქნა? შავ ამ კაცთან. ვეღარ აღონეს გავხდი. ჯაბან! აი ჯაბან! ბებერო, მე მალები თუ როგორ არის შენი საქმე? რა შვები კაცო? ბოლოს და ბოლოს მაძლევ ჩემ ოთხმანეთსა თუ არა? ნუ გვიძღვენ შვილო, ნუ დაგვძრახავ თუ გწამს ცნობანდობის გამჩენი. მეორე წელია ჩხირი არ გათლილა ჩვენს სახლში ამ ბეჩავის ხელითა. ვეღარა გამაად ნუ ამ ავადმყოფ ხელმხარსა. ცოტა კიდე უნდა გვადროვო შვილო. კარგი, კარგი. აჩუ, აჩუ, აჩუ. შენ გაიხარე შენ ცოლ-შვილში. ღმერთმა ამრავლოს ღვთისნიერი და გულმოწყალე ადამიანი. რაღაც უნდა ვიღონოთ, ქალო. თორემ ეგრე არ შეიძლება. ხინკალს მოიცი. ხინკალ შავ ჭამოთ წვნიანი გასფარას წითელი ღვინო. სადა იკარგაი ბიჭი ჰა? ზედა წვადები ცვერიანი. და ტამ ტამა დამ ტიტარი ბი დიმ ტამა ტამა დუმ ტიტარი ბი ტირი ტამა დუმ ტამა ტამა დუმ ტამა ტამა დუმ ტიტარი ბი დუმ ტამ ტამ დუმ ტამ ტამ ტირი ბი ტირი ბი ტირი ბი დუმ ტამ ტამ ტამა ტამა რიმ ტიტარი ბი დუმ ტამა ტამა დუმ ტამ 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 დუმ ტამ დიმ ტა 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 დუმ. უღურე. მაიცა კაცო. უარით გამამისწორა. უარითაო. მე პანღური მითავასა. შენ კიდევ სულ დოღრიალა და წურბელა გიძახ. მაშ დოღრიალა და წურბელა მიძახ, ჰა? უფრო მეტიცა, მაგრამ ახლა ყველაფერს ხომ ვერ გეტყვი, არა? როგორ თუ ვერ მეტყვი? აბა მოდი აქა. აბა მითხარ. აა! მოვკლავ მაგასა! ცხენი მამგვარეთ! ეხლა გაიგებ გასპარ, ვინ არის ზურაბი? მოგიგრეხ მაგ მრგვალ. რა მოხდა ზურაბ? კიდევ რა ამბავია ჩემ თავსა? მედუქნეს ჩემი ბიჭისთვის პანგური ამოუკრავს, უნდა მივიდე ერთი გემოზე მივშეშო ის. მოიცა, აკი სიტყვა მომეცი ყმაწვილო, ქევხიშვილის ქალის დასანიშნად გამოყვებიო და ოი, რა დროს ქალია დედაო ბატონო, მე შეურაცხყოფა მომაყენეს და თქვენ ამ დროს ქალზე მელაპარაკებით. დღეს მე ვერცად ვერ გამოყვებიდი სოფო ხელიდან გაგიფრინდება. ძალიან აქ თხოვთ ვერცად ვერ გამიფრინდება ჩემი სოფო ყველას დედას უჭირდება დედასა. თქვენ მიბრძანდით. ჩემ სოფოში ნუ მიბრძანდით ძალიან აქ თხოვთ, მიბრძანდით ძალიან აქ თხოვთ. გასპარ, დედას გიტირებ, გასპარ! ოი, ტა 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 ტა, ონოფრე, გამამღე, ონოფრე! აბა, აბა, ჰე, მოიცა ზურაბი! ტა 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 ტა, ჰოიტა! რა შეგცოდი ანუ ღმერთო. რა იცი ბიჭი? ფეხებში მეჭირე. ოი, ტა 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 ტა, გასპარ! მოვედი, აი! ონოფრე, ცხენი დაავიმან და მათრახი არ დავიკარგო აქ რა. შემოდი იქ. ვინა ვარ მე? ჰა? ენა ჩაგივარდა. ონოფრე! კაი მეორე ერთი რა მიწოდა? ჰა მეთქი? დოღრიალა და წურბელაო. მაშ ვინა ვარ მე? ვინა ვარ მეთქი, მუდრეგო? ფშატაძე ხარ რა? ფშატაძე ვარ. ხო. თავადი არა? თუ თავადი ვარ? თუ ფშატაძე ვარ? მაშ თუ ქვეშიდან არ გამოდიხარ, არა? ამაზე დააწყობ საუზმესა. ამაში კიდევ ჩაასხამ ღვინოსა, გაიგე შენა? არ ვიცი მაგასა. როგორ თუ არ იცი? არ ვიცი. ვითომ რატომა? იმიტომ რომ შენ ჩემი 40 თუმანი მანერავს, გაიგე? აი ეს 40 თუმანი გამისუმე, მე წაიგ რაც გინდა. წაიგ რაც გინდა, ვიქშლი. ჩემი 40 თუმანი ვეღარ უნდა გადავიხადო, შე ჩოთქის ჭია შენა ამოდენა სახლკარისა და მამულების პატრონმა. ჩავასხი მეთქი. მოკლავ. მოკლავ შე ფულების მუთა. არ ვიცი მაგასა. მოკლავ ამ ხელები დაგახჯო. არ ვიცი მაგასა. რა წაგავლებ ხელს? რა წაგავლებ? აბა მოდი ჩემ ფულები. მოდი აბა ჩემთან, მოდი აქ. მოდი აბა მიგი. აბა მოდი ჩაგე თავი ბუხარშია. ჩაგე თავი ბუხარშია. არ გინდა რა. არ გინდა რა. მაინც შაგდენი. მაინც აბა. აი, მიკბინა, ხალხო, მიკბინა. როგორ მიკბინა? როგორ მიკბინა? ეგ რა მოგვსვლია შვილო? მაჩვენე? არაფერია, წავი ქედზე. რა მოგივიდა შვილო? ცუდი ამბავი მოგიტანე დედი. რა იყო? ხინძანამ ჯაბანას ხბორები წაართვა. უი. უი. ეგ ვერ კარგი საქმე. რაღა ეშველებათ იმ უბედურებს? ის ბეჩავები მაინც დაენდო, მაგ არ გასახარბს მაგას. ეგ რო უთქვამს, ხორველამ ხელი რომ დაგრიოთ და გაგვჟიოთო, ჩემი ფული ვიღაც მოვკითხოო? მამასახლისას მხარია უყავს. მამასახლის ქრთამსა მოუდებდა. მე დარეჯანი არ ვიყო თუ ჯავრი არ ვიყარო მაგათზე. ადე შვილო შენ პური ჭამე? ადე მეთქი ბალღო. არ მინდა. ლელა. აი ლელა. ლელა. ვა, ხიზან, შენა. ამ მომინტში აქ რა მომიგიყვანა კაცო? შენა ლელაჯან, შენა. შენი ტარტაროზი დედამთილი სახლში ბრძანდება? ჩემი დედამთილი სახლში არ ბრძანდება. გინდოდა რამე? აბა მაგისგან რა უნდა მინდოდეს, შენთანა მაქვს საქმე ლელაჯან. აი, რანაირი ქალაღაია მოგიტანე. ბაღდადიდან ჩამოვატანინე შენთვისა. მე იმასაც ვერ შევწვდით, ამას ხომ ცეცხლის ფასს დაადებ. არ დავადებ ლელაჯან, არ დავადებ. ისე გვჩუქნი. აიღე, შენი იყოს. ჩუქებით არა მინდა რა, არა? აჰა, მაინც ერთი და. აი ნახე. აი მაინც. ესეც აბრეშუმის საკალე. აიღე, შენი ფეშკაში იყოს, შენთვის არაფერი არ მენანება. აფსუსი არ არის ამისთანა ტანი ამ ძონძებში იყოს გაყვეული. მოიცა, კაცო, რას ჩადი? ერთხელ ლელაჯან, შენი კვნესამე, ერთხელ მაკოცნინე რა, მეტი არ მინდა. შენი ჭირიმე ლელაჯან, მაიცა. გამიშვი. მაიცა. აჰა. აი ესეც ფრანციცული ფერუმარილი. აიღე, შენი იყოს. როგორ მოგწონს, აიღე. აა ლელაჯან, შენი ჭირიმე ერთხელ მაკოცნინე, ერთხელ მაკოცნინე, მეტი არ მინდა. ერთხელ, აა, მამა გიცხონდა ხო არაფერი მოგივა რა. არ დამღუპო. მოდი მეთქი. გაწი ფეხი, ფეხი გაწი. აი. აცო დედამთილია, ბოლოს. გადიდი. ხელი გამიშვი, კალო არ აქვს მგონი, ხელი გამიშვი, ხელი გამიშვი, კალო, რას ირწმევინები, რო ირწმევინები? მაპატიეთ რა, კალო, მაპატიეთ, ქალებო, მეც აღარ მიზამ. მაპატიეთ რა, მეც აღარ მიზამ, მაპატიეთ რა. მე შენ გიჩვენებ როგორი ტარტაროზიცა ვარ. მაიცა, მაიყვან, ძირში უნდა დავაჭრო ეგ ოხრეკა, რომ სხვა დროს ვეღარ გამბედოს აკეთები, მაიყვან. არ გაგიზიდ, გასვები ხალხო, ხელი გამიშვით მეთქი, გამიშვი ხელი, გამიშვი მეთქი. მოდი, მოდი აქა, მე შენ გიჩვენებ როგორ უნდა ოჯახის ჩარწმუნა, მოდი. არა, ეგ არ მინდა, ეგ არ მინდა, დაჯახი არ მინდა, გაშვაშია, არ მინდა, დაჯახი არ მინდა, ხელი გამიშვი, მაპატიეთ, მაპატიეთ, ქალებო, მაპატიეთ რა, მაპატიეთ რა, მაპატიეთ, სახლში გამიშვი, მეც აღარ მინდა, ვაიმე, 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 მიშველეთ, გული, ვაიმე, სული არ გული მოხერხა ამასა. აი შენ, მე რა კვდავ შენა? მაიმკვდარუნე თავი. მაშინ ხო კარგად იყავ, ჯაბანას ხმორებს რომ იერეკებოდი. ჭინჭარი, ჭინჭარი მაგას გამააცოცხლე. ვაიმე, ჭინჭარი არ მინდა, არ მინდა მეთქი. ხელი გამიშვით, მაპატიეთ, მაპატიეთ, მეც აღარ მინდა, ხალხო, ნუ დამღუპავ, ოჯახს ნუ დამიგრეთ რა, შენი ჭირიმეთ რა, ავადმყოფი კაცი ვარ, ავადმყოფი კაცი ვარ, არ მინდა, არ მინდა, მიშველეთ, ვაიმე, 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 პატარა, ცოტა ზევით, გული მტკივა, გული მტკივა, არ მინდა, გული მტკივა, ვაიმე, ვაიმე, მეყოფა, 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 ვაიმე, აღარ დაგავიწყდა. ვაიმე, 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 ოხრებო, ვაიმე, ვაიმე. ხომ არ გაგ ლელას ხომ არ ეძებს? თქვენ თქვენს პატრონს თქვენ მათხოვრებო. ეს რაღა მაიყვანა, შენღა მაკვდე, აი, შენღა მაკვდე. ხიზან რომ ჩამოხვალ გაპუდრულები დავხდები. თქვენ რა ფერუმარილი გიშველით, თქვენ ჯოჯოხეთის მაჩხალებო თქვენ. აი ახმახ დარეჯან, მე ხო ვიცი რომ ეს ყველაფერი შენი ოინებია, ხისდანა მოკვდე. თუ დღევანდელი დღე მწარედ არ განანო. აი აი. გოგო, გამოვუშვი! დაცა შენი დაიგვეხო! იქ ჩემიც არ დაგაიწყდეს, გაიგე? ერთიანად გასწყდნენ დეჟანის ნათესავები. ცოდო მადლისა, რო აღარაფერი აღარ გაეგებათ. ცუდი დროება ჩამოვარდაო. ცუდ დროებას თავიანთი ცუდი კაცობაც უნდა დაუმატონსეთ. რავი, ქეიფებისთვის კარგას ცალიათ და. საით გაგიწევია, დედი? რატო არ მეტყვის, სად მიდიხარ, ქალო? ქიზიყს მივდივარ. რა გექიზიყება, ქალო, რა დახარ მოუსცენარი, ჰა? საქმე მაქვს და მივდივარ. დეჟანი უნდა მოვძებნო. ნათესავებმა რო გაწირეს, ჩვენ მაინც მე ვეპატრონოთ. სამი თვის მკვდარს რანაირად უნდა მიეპატრონო ადამიანო, ჰა? ეგ შენი საქმე არ არის. მაიტა აქა. საქონელზე თვალი გეჭიროს. ქურდბათათები საჯიჯგნად ნუ გახდი. საქონლის დარდი რომ მიყვება, ჩემს თავს აღარ ანაღლობ. რომ დამეტაკოს ეს ხორველაა თუ შავი ჭირი და ამატრიალოს. მერე რას აპირებ, ჰა? ხორველაა შენ ვერაფერს დაგაკლებ. ვითომ რატომაო, ჰა? სიზმარი მაქვს ნანახი. შენი ხელით უნდა დავიმარხო შვილო. მე კიდევ სიკვდილს ჯერ არ ვაპირებ. აბა, მე წავედი. აჩუ. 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 გადმოადგი ფეხი. აჩუ. აჩუ. გარი გური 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 გარი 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 გური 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 გარი გური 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 გარი გარი გური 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 გარი თავი დამალები თორე მე გადავხტები ეხლა აქედან. ხო და მაშინ გარი გური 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 გარი გური გური გარი გური გური გარი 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 გური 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 გარი გური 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 გარი. ბეტინაძია! ბეტინაძია! რა იყო ბიჭო? შატაძე ზაქარასთან მისულა. სოფელსა თხოულობს. მეც არა ვთქვი რა მოხდა. აბა ასე მეტი რა უნდა მოხდეს კაცო? ზაქარა იმ დამთხვეულ ზურაბს ქალს არ გაატანს. რომ გაატანოს? გაატანოს, არა გამოატანოს. მოიცა ეს. შენ ვინ გიქრა? შატაძის ბიჭმა. ხო, პრემ? ხო, იმანა. ბეტინაძია. კიდევ ერთხელ რომ მიმეგზავნო იქა? ჰა? ბიჭო. რით ვერ გაიგე? რომ მაჭანკლად არ ვარგივარ. მაშ რა ვქნა კაცო, ჰა? რა წყალს მივცე თავი? რა ვქნა? რას გირჩევ იცი? რაც იქნება იქნება. მიდი ზაქარასთან და სათქმელი პირდაპირ უთხრა. არა, არა, მაგას ვერ ვიცამ. ეგ კი არა, სოფელ სახლს სათოფელზე რო ჩავუვლი, მაშინაც მუხლები მეკეცება. ბეტინაძია, შეიჭირიმი რა. კარგი, კარგი. ამ საღამოს ავალ და ერთხელ კიდევ ვცდი. ამ საღამოს გვიან იქნები. ეხლავე უნდა წახვიდე. გითხარი ამ საღამოს ავალ მეთქი. საღამომდე ისეთი რა უნდა მოხდეს? ბეტინაძია, შეიჭირიმი რა. გეხვეწები ვარს ნუ მეტყვი ბეტინაძიაო. ეხლავე წადი რა. კარგი, ადეკი, ადეკი. რაღა დაბლა გამიხდი ბიჭო. ეს თევზის რაღა ამდვილას ამოდის. საქმის ზარდი ნუ გექნება. აქ მე დავტრიალდები. გითხარ ეგ სამი არ იქნება მეთქი. კაცო, შენთვის თუ შვილია, ჩემთვის კიდე ნათლულია. ხო იცი, ურიგო საქმეს არ მოვინდომებ სოფოს თვინად. რასაც ხო უნდა გაუწიო ანგარიში, აგე? ხორველა კარზე მოგდგომი. ხორველით ნუ მაშინე. ჩააბარე ქალი პატრონს. თორემ ხვალდაზე გრა მოგველის კაცმა არ იცის. ბიჭო, რა არის ამდენი შეიკეთებია? მტრის ოჯახში ხარ? არ გეგონოს. შენ ქონებაზე ეჭიროს თვალი. ქალი მომცეს, მე მეტი არ მინდა. მაგაზეც ეტყობა რა ჭკუის ყოლოფიცა ბრძანდება. დედაკაცო! რა იყო კაცო? ეგ გოგო მააშორე აქედან, თორემ არ ვიცი რაც ვიზამ. შედი გოგო სახლში. რა იყო ეზოს აღარ დამაგვევინა. ამას უყური ამ ჩუმჩუმელას ამასა. რო გეუბნებიან შედი სახლში, შედი. გამარჯობა ნათლი. ო, ჩალხიას გაუმარჯოს, ჩალხიასა. კიდე იჩხუბე ბიჭო. რა ვქნა მამი, გული არ ითმეს ეოხერი და ჭრილობაზე წამალს არ იდებს ეს მამაცაღლი ესა. თავ პირი მაინც ჩამაიბანე, როდემდე უნდა იარო დასიცხრიანებულმა. <laughs> ბიჭს ნაომრობა უნდა ეტყობოდეს მამი, ეგრე არ არის ნათლი? ო, ეგრეა, ეგრე. ისევ მაჭანღლად ხო არ გამოგაგზავნეს, ა ნათლი? მაშა, მაშა. დამცინე, დამცინე. დაცინვას კაცი არ მოუკლავს. ჰა. რა პასუხს მაძლევ, ზაქარ? ჰა? ხორველა კი არა. ქვეყანა რო დაიქცეს. ქვა ქვაზე რომ არ დარჩეს. ტყი კაცის შვილს ქალს მაინც ვერ გავატან. რატომაო ვითომ? რატომ შაშჯე გვირზედ? ცოდვიანი შვილია და იმიტომ. მაგის მამამ კაცი მოკლა და ტყეში ამოხდა სული ნადირივითა. ზაქარ, მამის ცოდვას შვილს ნუ მოკითხავ. ბატონმა ადამას ძალით ჩააკლა თავი. აკი მაგის ჯავრმა გადაიყოლა ის უბედური. რაც არ უნდა თქვა, მაინც სულწაწმედილის ნაშიერია. გატყობ, აი, შვილი იმ გაოხრებულ მექალთანეს გინდა მიუგდო საჯიჯგნად. ვინ მექალთანესა? ვისა და იმ ნაგიჟარ ზურაბსა. შენ რა ყვავი დამჩხავი ბიჭო? ჩემს ქალს ვისაც მინდა იმას მივცემ. მინდა მექალთანესა და მინდა მექალთანესა. აი იმ სულკატიანს კი ვერ დავიმოყრებ, ვერა. იცი რას გეტყვი? ზაქარ! მამაჩემს თავი დაანებე, თორე არ ვიცი რას ვიზამ. ვწუნობ, დამიწუნე. მამაჩემთან რა ხელი გაქვს? აგე ვისა მაჯანკლობდი. ტყუილად კი არ უთქვამ, ტკვიცი გვარზე ხისო. დაწყნარდი ზაქარ, გულს არ აყვე. რა დამაწყნარებს მაგი? მოუვიდა. დაიკარგე, აქედან არ დავა. სანამ ეგ მამიჩემის სულს შენდობას არ ათხოვს, აქედან ფეხის მომწვრელი არა ვარ. რა მიშვერდი თავი გაუხეთ ხომ მამაძაღლსა მაგასა. გამიშვი. ვაი ჩემს მოსწრებას. ამ ხალაკაც. აი პირდი ტველა ეგა. ეგ მამაძაღლი ეგა. ვაიმე ქალო, ვაიმე. ვინ არის მამაძაღლი, ე? ბალღო! შენ წერას ხომ არ აუტანი ხარ, ა? მაშ მამის სულს რაზეც მიგინებს? მამას რად მილანძღავ? ჩალხო. ჩალხო! ჩალხო გაჩერდი. შორიდან რა სად იდგულობ, ეზოში ჩამოდი. აჰა, ჩამოხვდი. მიბრიყვე ბობოლი რო ვარ, არა? ვერ ვამქრია ტყიკაციშვილი, ვერ აცვალე მამიჩემის სულსა. მოდი, მოდი. აი! გამიშვი! გამიშვი! მუქარდი წამაიღე. მუქარდი რა გინდა ბიჭო? მაიტანს და გაიგებ. გამიშვი! რა შენი, ჩალხო! რა ჩალხო, რა შენი ხისი ხარ? ხომ არ გადგი? ვერ ჩალხო, რა შენი, მოდი მეთქი თუმაზე რა შენი? რას აკეთებ? ჩალხო! მართალია, მართალია. გვარი არ ამოგხარები. ნუ გეშინია, ნათლი, ნუ გეშინია, ხელი მაქვს გაწაფული. ავღრი არ ყოფილი. კარგია, კარგია. ეგრე, ეგრე. ედი გაკონტრე. რა მოხდა? გამაგებინეთ ქალო. რა ამბავია თოთია? რა მოხდა? ვაიმე, ხორველა შემოსულა ქალო, სოფლა ვაიმე შვილო, აგე ზაქარ. შველება. მობედურება არც ისე შორსა ყოფილა, როგორც შენ გეგონა. უნდა გავიხიზნოთ ბიჭებო ჩქარა. ეს რა მიყვეს კაცო? სირცხვილით თავისად უნდა გამოვყო. არა უშავს. გაიზრდები და დაგავიწყდება. რა დამავიწყდება? ეს დღე დამავიწყდება? მორჩა და გათავდა. კარგიო? ეხლა ყველაფერი ამაოა. რა დროს შენი ეგეთები? დაშოშიმენ. ჩადექ კალაპოტში. აღარც კალაპოტში ჩადგომა მინდა და აღარც აღარაფერი აღარ მინდა. შავი ჭირი და ხორველა მინდა. ხორველა, ხორველა. წავალ, სოსიკას მოვძებნი, ჩავეხვევი და იმასთან ერთად მოვკვდები. ე, შენ ხომ არ გადაირიე ბიჭო? მოიცა, მოიცა. გამიშვი ძიავ. აბა რად მიშლი? აღარ მინდა ეს სიცოცხლე და ძალია! მოიცა, მოიცა ბიჭო, რა გეჩქერება? ხორველას ძალიანაც რომ დავემალოთ, მაინც მოგძებნის. წამოდი შვილა, თითო-თითო გადავკრათ. შესანდობარი უთხრათ საკუთარ თავს, სანამ მიქელ გაბრიელი მოგვაკითხავდეს. წამოდი, თორე მეტიც აღარ შემიძლია, დამაწყდა ძარღვები. ეს რა კარგად მოიფიქრე. საკუთარი თავის შესანდობარიო დავლიოთო, კაცო. საკუთარი თავისა, მაშა. წამოდი, წამოდი. ისეთი ღვინო და გალევინო, ყველაფრის წამალს რომ იტყვიან, აი ისეთი. სიკვდილი ცოტა ხანს მოიცდის. ვაკის სოფლისკენ დავდიო და უთოდი ხო გაუშავებია კაცო. დაინახე, როგორი დუჟი სდიოდა პირიდან. ეგრე იცის ხორველა კაცო, ეგრე იცის. იქნება გამობრუნებულიყო, ა? ისე ჩვენი მტერი გამობრუნდა იქიდან, როგორც მე გამობრუნდები. რა გვეშველია? ახალ ბაკას დაეტანა. ხო არ დაგვეტყვა, ჰა? რას ამბობ, ცოდვაა კაცო? მირი შენ კარგი გამიგე. რა გვეშველება კაცო? გაჩერდ მანდა. რა კიდე კაცო? აბა ნახე. წავკეში თანა გაქვს. წავკეში რატო? ახლა მაქვს კაცო, აი. მაშ მომისოთ ღმერთმა ნუ მაცოცხლოს. რა რო? რა და? გაიხადე ტანსაცმელი და შენი ხელით დაწვი. შენა კაცო, რა დროს ხუმრობაა, გავიხადო განა მეორე წამა. ეგე, გადმოდი. გადმოდი მეთქი. გავხიდე. რას ხარ კაცო? გეგენა ჩემთან არ იყო? იყო, მაგრამ მაგან კავი თათრია, შენ კიდე ხელი მოჰკიდე ხორველიანსა. ხო. მოჰკიდა ხალხო. ეგრე. ეგრე. მაშ არა ხუმრობთ არა? ჰა? იყო. უნდა გაიხადო. ხორველა ხო არ შეხრისობესა, ჰა? თფუ, თქვენი. ამაზეა ნათქვამი, ვინ რომ ადლიო. არა, რა მზიდა? რა მინდოდა ამ ხორველიანთანა? რაზე გამოვიდე თავი ახია ჩემზე? აგრე მომიხდება. აი აგრე მომიხდება. სად მიყევართ კაცო? მიდი, მიდი, გაიგე. მითხარი მაინც რას ყოფილა ბიჭო? რას ვაპირებთ? სახლში ჩამოვიყვან ხალხო ამ ხორველასა სახლში. თუ რო არ იცი კაცო, რას გვიშვები? გადი, მიდი, გადი. გადი მეთქი. ვაიმე, ცივია კაცო. გადი თორე მოვიდა. მიდი, მიდი ბიჭო. ჩაყავ თავი. ერთო, რა ფეხებში მედები, ეს ვასაც გაუხა. ვესო ჰა, ჩქარა, ჩქარა, უტიე მალე, ჰა! ეს რა გადავეყარე კაცო, ეს ბიჭო ნახვა. გამავიწყე, გამავიწყე. ჩქარა, ჰაჩუ, წავე. აბა, წავე. წავე, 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 აი, ხადო, გამომართი. ღმერთო შენი. სოფო შვილო, ეს და დღეს მომასწარი. აჩუ ჩენო. ხელი მოუმართე ჩემს ოჯახს. აჩუ. ჩქარა, ოჩაღად, ოჩაღად. ჩქარა. წადი შვილო, წადი. ბიჭო, ბიჭო. წადი, წადი. ბავშვები წაიყვანე, შვილო, ბავშვები წაიყვანე. სიკვდილი მადლია ჩემთვის, წადი. დედი, დედი. ადი ურემზე ჩქარა. ღმერთო შენ მიშვე. ჩქარა. ჩქარა დიმა. ჩქარა. მარგალიტ, რამე გამამიტა ხარ? ეგ რა დღეში ხარ კაცო? შენი გადავადი, შენ რა დროს იყარი ქალო? გამამიტა რამე. ჭირს გამაგიტან შენ. შენი, დამაცა, დამაცა, დამაცა შენა, აი ამ ნაჯახითა. აი ესე თითი დასავით წაგაგდებინებ თავს და. მე უყურებ შენა? რეებს აბედავს იქ შობე სახლია. ა ბერო, რას უზიხარ ბიჭო? ადე ხო ხედავ მთელი სოფელი ტყეში გარბის. განა ტყეში კი ვერ მოგძებნით ხორველა. რაც სოფლის ნახირს ის ბებრის ხმოსაო, ხო გაგიგონია? სადაც სოფელი ჩვენა. რა დროის ზანდაზე? ხორველა აი გაგეწევს. აა გაიარე, გაიარე. სოფო შენცო? მომხერო შენ. მოდი ხოლმე, მოდი მერუა ბიჭო! მოდი აქ რაღაცა უნდა გითხრა, პულს უნდა გითხრა რაღაცა, მოდი ბიჭო! საქმე მაქვს. გასპარ! მოდი შვილო, მოდი. განა მედუქნესაც ემუქრება ხორველა? მომეთ. ეგ ისეთი სარხულავ წაღვეჩინია. მაგას ფეხებზე კიდია შენი მედუქნე გაკეთოს კაცი. ვაი, გავუშვი. ვაი და ერთი რომ უნდა მოსოთ კუში ჩაგიჭმო, გამიშვი. მერე უნდა ეხვეწო, გარეთ გამოდიო. ეგ კარგი მოგიფიქრებია, ღვინო რომ წამოგიღია. ტყეში ბევრი მუშტარი გამოჩნდება რა. მერე მოგება საიქ შეშმაკე თამაშ გავუყო, რომ ერთვას უცახის მადლო შენ უშველე ამ მართლაც რაღაც. სარგის! სარგის! 1000 ფეშა ამაიღე! მგონი სამშნობოს გავერიდ უკვე. ოხ! არა კაცო, ეს როგორ დასაგებია? ეს ხოლმე რამოდოლა კაცად როგორ წაუქცევია. მოდი შვილო, მოდი, ჩვენ ღვინოს სავსოდ უფრო იოლად გავალთ. ოხ, ეგრე ტყეში ვართ. გასპარ, წინათაც ეს ვერ არ ვიყავ, რომ ნახევარი შავრის არაყიც არ შემოგითავაზებია. ეხლა რაღა დაგემართა? ჭირმა ხალგაშლილობა გასწავლა? რას იზამ? ეგრე ყოფილა. სიკვდილი შიშ ადამიანების დათმაკაცებას გონია, გაიგე? ღმერთო შენი სახელი შენ იმე. ღმერთო დიდებულო, გადმოხედე რა ერთი მაღლიდანო. ერთი შენებურად უთხარი რა ამ ოხერ ხოლველასა, მოკლე სათავედან კაცო. რა უნდა ჩვენთან? რა? რა გვმართებს მისი? რა, ვინი მოუკიდია რომ ნარევი ახაროთ? ა? ღმერთო, შენი სახელი შენი. მიდი რა ღმერთო ჯერ რა. ვახ, რა ღვინო გვაქვს კაცო. 100 შენ ჩვენ გვტევოდე და 100 ღვინო დაულეველი გვჩემოდეს. დაასი შეჩამრ და რა. მოდი შვილო დაჯე. დაჯე. ვერ შენზე ამბობენ საქარას ქალიშვილს თქვიანეო მართალია. მოდი რა გასპარ, მაგას შევ. როგორც გინდოდეს, პერუაჯა, როგორც გინდოდეს, მაგრამ მაგრად კი დადექ ხო იცი? შენი სიჩემი აგუნიკას გულის მერე ამოტალა ხათაბალა გადამიტანია. აი, არა გჯერა? ხო. ჩემოზე ვა, რას საქმე, აი იქამდე ვისვლა, აი ის არის, რა ქვია ბიჭო ესა? დუელი. ხო. ვა. არა გჯერა, ხო? დალი, აი სოციკას შესაძლებელი ქონდა შემსვათან, ხა? ხო, სოციკას გავამარჯვე, სოციკას. ვა, ღმერთო, მიხედე სოციკასა. გამოს. შენ სასახლეში რო იყავი არა? ორი ფუტი და სამი კილო ისე მიმქონდა. აი ეს მიმქონდა. წამო რა შვილო, მივიდეთ ადგილზე და ისეთი დამანებე თავი რა გასპარ, აუმაშხამე რა ერთი ჯამი. რა მოგიდ? შენ რა მოგიდ შენ რა? ჰა? რა მოგიდ? მიდი ეს სხვარი კი არა ეს ვირია ესა. ღმერთო შენ სახლი ჭირმე. ღმერთო დიდებულო. მოხედე ჩვენ ხა. ნუ ჩააჭმელ ჩვენ თავს ამ ოხერგულ ვა. ეხლა ვინ მეიტყვის რომ ეს ხალხი ხოლმე რას გამოქცევია? დროობაში წამოსულებს არ აღვარ. სარგი! მახე! რას კარგი ადგილები იყო სულ ხალხს დაუჭერი აი? თავით უნდა იფიქრო, თავით! აქ წამოდით ეკლესიის უკან ერთი კარგი ადგილი მეღულება. ვა! ვაცა! აქეთ მოდი, ეგ ადგილი ჩვენ ხელს ამოვიდეთ. აჰა, კელხია შვილებს გაუმარჯოს. აქა როგორ ახარ? ქალბატონო მარინე, სტოპო, სტოპო. აბა როგორ გეკადრე? როგორ გეკადრე? წამო შვილო, ახალი შარეკი დაიკიდო. წამო, ეხოლერაც მეყვა მაგის ჯული არ იყოს. გადი იქით, გადი. ეს ვინ არის კაცო? გადი იქით შენა. ვა! მიდი წაუბე. მე გაიგო, გამიტევი წავა. ვაი დედავ დათვალო. უყურე ძაღლტიალა როგორ აღმოის. ცუდი ნიშანია დედაშვილობა. ღმერთო, შენ დაიფარე ყველა ჩვენიანი. მუდმივად ჩვენ სოფელში მოკვდება ვინმე. ღმერთო შენ, ღმერთო შენ დაგვიფარო, შენ გვიშველე. ჩამაასხი მაგის, ყოფაც ვატირებ. რაც არის ეგ არის? შენ დაუკარ! აი! როცა ჩემთანა ხარ, სოფო, ხვალერიკა, ნუ გეშინიან, ნუ გეშინიან, იმიტომ რომ ავიღებ, გავმყრი ფაშვებში ხოლერასა და დავსხებ გულშია მაგასა. ეს ზეწი ცოტა გავაფრინე, მაგრამ რა კარგია რომ ვაფრინ ხოლმე, იცი? პრი! ვა! სოფო, ნირთით ყაშლამა გეთამა. ძალიან ქალი, ბიჭო. ძეძი, რა მოუვიდა? რა, მირთვას ყაშლამ. გეშვილოსა, ეგ არის ხორველა, ნახე როგორია? უბედური სოსი კაც მაგ დღეში იყო დილას. ეგე, ხელი რო წაავლო იმისგან არის. უყურე, როგორ გაუშავებია. ვაიმე. მორჩა, აქედანაც უნდა ავიბარგო. ვაიმე შვილი. ბეროა შვილო, წადი მღვდელი მოუყვა, უზიარებლად არ მოვკვდეთ, წადი მოუყვა მღვდელი. არა. კაცი ხდება ჩარე მამაო. ზიარება უნდა, ზიარება. რა, ზიარება. კაცი ხდება. ახლა რე. ალე დიაკვანო. ავდივარ მამაო. გამომყრე. ახლა ვინ არის ის? საცოდარი არის? კოტორა თბიხა. რა მოვიდა იმ უბედურ? ხორველა შაეყარაო, ხორველაო. ხორველა შაეყარაო. ხო, ხო. არა შვილო. მე ხორველიანს ვერ ვაზიარებ. ხორველიანს ზიარება არ ერგება. მართალს არებს მამაო, არ ერგება. არა, ზიარება. ხალხნი არა ხარ. კაცი ჩამაგდა ხელში უნდა მე. რა ტექი, ქალო რომ იხვიდე რა უნდა უჩვენო? რა ქენი ბიჭო, მოიყვანე მღვდელი. გადარჩე. ნახე რა ბიჭი ყოფილა ბეროა. ხორველას არ შეუშინდა კაცო. ღვინომ გააბედინა, ღვინომ. ღვინომ არა. აგე ღვინო, აგე შენა. მიდი აბა გაბედე. მიდი. მიხო. მიხო. გამომხედე მიხო. მიხო, შვილო. მე ვარც ბეროა გადარჩე. თვალი გავხიბე. აი, შენი ჭირვი გამომხედე მიხო. ბეროა. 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 დათვი ხალხო, დათვი მოვიდა. დათვი! დათვი! ტურა ყოფილა, ტურა! ტურა ყოფილა. ტურა ყოფილა შენი ხორველის წამალი მიხო. ტურა, ტურა. დიუში, პაპასავი საბერავი, მარე გეგონა. შენ მოუკვდი შენ ცოლს სგომა და წონა რომ შექერქეტო შენ. შვილოა მაგათი ხორველა, მარგალი, ღვინო. შენ შემოგევლე, შვილო. სამქელი უნდა დაუნთო ნათვისე ტურასა რომ შვილი მოგირჩინა ქალო. არა გვაწიო ამ ციცქრა ტურამ ამოდენა ხალხი. შიშ დიდი თვალები აქო, ხო? შიში ეს უყურე. არულალო რა გვიწეობაზე და ძილში მაინც მამას ვინმე აღარ აქვს წამს ცოტა მადლი. გაიღვიძე ბერო. სოფო ვარ მეთქი. სოფო, სოფო. ნუ თუ ეს სიზმარი არ არის, მაშ ცხადში მოხვედი ჩემთანა. სოფო, ჩემო სოფო, ა? ნუ, მოვედი. თუნდაც უკმელ მამკუწად. შენც მეტი მაინც არავინ არ მინდა. სოფო. ოღონდ ჯერ ჯვარი უნდა დავეწერო. ჯვარდაწერილებს ვერ დაგვაშორებენ. ჩვენების ამბავი ხომ იცი, ცოცხალი ვერ გადავურჩევი. სამარიშიც მომძებნიან. დავიწეროთ ჯვარი, მაგრამ როგორ, რანაირად? მივიდეთ მღვდელთან. მივიდეთ მღვდელთან. მივიდეთ. მამაშვილობას ცოტა საქმე გვაქვს თქვენთანა. ვინა ხარ ბიჭო? აქ რა გინდა ამ შუა ღამისას? ბერუა ვარ მამაო, ბერუა. ტყი გაცი შვილო, შენა ხარ? ბიჭო კიდე ვინმეს ხომ არ შეგხვდა ხორველა, ჰა? არა მამაო, ჯვარისწერა გვინდა. აი ეს ქალი და ესეც მე. ამასაც გულითა სურს და მეც ხომ მოგახსენებთ ჩემ სურვილსა. ღვთის გულისათვის დაგვწერეთ ჯვარი მამაო. შენი ჭირი მე მამაო. მამაო. ვერა შვილო. მოწმეები ქალისა და ვაჟის მხრიდანაც რომ არავინაა? არა შვილო, არ იქნება. არა. განა ჩვენი სიყვარული. ყველა მოწმეზე საიმედო არ არის? ახლა თქვენს დედმამას სურს თუ არა, ისიც რო არ ვიცი? სურს, როგორ არა? სურს მამაო. ნუ მამაო, ნუ ისამ ხათაბალა გამოვა, ხვალ გარიგეთ ეგ საქმე. თქვენც ამ ჭირიანობის ჟამს რა ჯვრის წერა აგიწყდათ. წადით დაიკარგეთ აქედან. წედით. ნუ გადავგიდებთ მამაო. უარს ნუ გვეტყვი მამაო. გეხვეწები მამაო. არ შემიძლია შვილებო, არ შემიძლია. ჩემი მაკურთხებულის მადლმა არ შემიძლია და არაფერი. წადით ახლა. წადით მოასმენეთ კაცი. დააძინეთ. ხვალ შვილებო, ხვალ მოდით. ხო. დააძინეთ კაცი. ღმერთი და ღმრდელი მაშინ გაგახსენდებათ, როცა გაგიჭირდებათ ხოლმე. უშ სანთლების ქურდ, შენ აქ წამს ღმერთი არა? მოდი დაიკარგე აქედან. ამათაც ჯვრის წერა მამინდონეს. წადით. სიყვარულის გვიდა გაუსწათ ამ შუა ღამისასა. ნეტა არ მიმსულიყავით. დიაკონმა შეიძლება მამაჩემი გააღვიძოს. უნდა გავიქცეთ. სად? საცაა გათენდება, რამე უნდა მოვიფიქროთ. ვაიმე, ახლა რა გავქნათ? ჩემი მამლის ხმაა. 1000 ხმაში გამოვარჩევ. მოდი, ჩემს ქოხს შევაფაროთ თავი. ხორველიან სოფელში ვერავინ დაგვიწყებს ძებნასა. რა კარგად მოიფიქრე, ბერო. მერე სიკვდილიც არ გეშინია? ჩემთან არაფრის არ მეშინია. შენი ჭირი მე სოფო. დამაცა, დედაკაცო, სული მომათქნები. და აი ეს კუთხე მეტი ჩათხარე განივრად. აი შენ ჩაგთხარა მამაზე ციერმა შენ. ნი ვერ ჩავეტევი, არ მომკლა კაცო, შაბანე პაპაო! შაბანე პაპაო! ეგ რა დღეში ხარ კაცო, ჰა? შენა ხარ ბალღო. რა გულები დაგვიხეთქე შვილო? რა შვებით ადამიანო? აგე ჩემს დედაკაცს კითხე, ეგ მოგახსენებს. რა ვქნათ შვილო? თავად თუ არ დავიჭირეთ თადარიგი, ვინ მოიცნის ჩვენი საფლავის გასაცხრელად? ჰეი, მელა, საით მიაცურცულებ მაგ ვარიკასა? ცოლი ვითხოვე, ჯაბანა პაპაო. დაიცა. ე გოგო, ზაქარასი არ არის. ზაქარასი იყო. ახლა ჩემია. ხვერი ჭირივე. თამარ, მამაწო დედოქი, დავლოცო ერთი ეს ბალღები. რას ამბობ, კაცო, საფლავიდან დალოცვა სად გაგონილა? კეთილი გულით ნათქვამი საფლავიდანაც მიუვათ. კეთი ნუ იცი ხოლმე ამ მამაწოდე მეთქი, არ გეყურება მამაწოდე. აჰა, თავისი ნათქვამა რომ ხარ. აბა, თქვენი გამარჯვებისა იყოს შვილებო. თქვენმა ამჯობინოს თქვენი მტრისასა. გამრავლდით, იბედნიერეთ, მაგრამ ისე კი ნუ სხვისი ჭირისა არა გაგეგებოდეთ რა. ო, შვილო, იხარეთ და გამრავლდით. ნუ გეშინიათ დღეიდან თქვენ ვერავინ დაგაშორებთ. თქვენმა გამოჩენამ ხორველა სულ გადამავიწყდა. მადლობთ, ბებო. ნელა გოგო. ეს რაღაა? ეშმაკმა იცის მაგის თავი და ტანი. ესენი შვილო წმინდა ნაწილებია. ამათზე ძვირფასი არა გამაჩნია რა. ამათთან ერთად უნდა დავიმარხო. ამათ ენაცვალოს ჯაბანა. აბა ჩვენ გავიქეცით. თუ ვინმე გვიკითხოს, აქეთ არ ჩაგვივლია. გაიგეთ? ხო, გავიგეთ, შვილო, გავიგეთ. ჩქარა, ჩქარა. ნამდვილად გამოპარულები არიან. ენასკბილი დააჭირე, ქალო. რომელი ხარ მანდა? რომელი ხარ? არ უპასუხო. დგას და სიკვდილს ელოდება. ნუ გეშინი არ გიკრენ. ჰა, ბონტერი. შენ ხო არ ახმოვოდი წუხელა, ჰა? დაიცა? მაყარი და ხელის მომკიდე ჩვენ არ გვყავს. მოდი ეს ჯაი მაინც დავამტვრიოთ. აი ჩემი ციცები. ეს არის ეს. ბერუას ეგეც ეყოფა. მაშ დახკა. მოიდეს ეხლა ხორბელა. ვაიმე, სოფო. ვაიმე შვილო, გავიღუპე. ზაქარო! ზაქარო! რა გინდა დედა? გაიღვიძე კაცო, გოგო აღარა ჩანს, გაუტაცნიათ! როგორ თუ გაუტაცნიათ? როგორ? მოვკლავ, მაგ გველის წიწილას მოვკლავ და მოვკლავ! ხედავ რა გამიბედა, ზურაბ! ზურაბ, ხედავ რა გამიბედა! ხედავ რა გამიბედა! ხედავ რა გამიბედა! თავლაფი დამასხა მაგ ციგლიანმა მაგანმა. ციგლიანმა მაგანმა. თავლაფი და ჩემი თვალი დავინახე სოფლის საკედლერში მე. როდის მოხდა ეს? მამალმა მესამე დრო იხიბლა. მერე ამდენ ხანს სად იყავ შენ? შობელძაღლო შენა? სად იყავ? დევარი! დევარი მაგ დევარი იგარა! დევარი! ახ, ხია ჩემზე რატო წუხელ? ჯვარი არ დავწერი, ა? გავიღოთ კერი! ვირთხება შემჭემე! გავიღოთ კერი! თემრო! შენ თემაზე მატრევა შენა! დედას გიტირებთ ყველასო! გავიღეთ კერი! აი მედადი! შევღონდი ხალხო! ვირთხები მიშალეთ! თემრო შენ ძუძუძაღლო შენა! სად ხართ ვინმე მომხედეთ კაცო? მიშალეთ ხალხო ვინ ხართ მოდავ? სოსი? ცოცხალი ხარ ვაჟო? თუ ის მოდი. ვაიმე. ჰაკი ხორველამ გადაიტანაო. რა მოგივიდა სოსი ვერ მიცანე? თუ ის მოდი. ბეჟანა ვარ ბიჭო, ბეჟანა. სოსი. ბიჭო. თუ ის მოდი. თუ ის მოდი. გაიცა ბიჭო. გემშობდი. გემშობდი. ქაჩები დარიცხა. ქაჩები გაიქეცი. გაიცა მეთქი ბიჭო. ბეჟანას სახე მიუღილა დარიცხა. წყებს მაგაცმა, წყებში ვეღარ უნდა მიცნოს კაცო. ეგრევ გევალ ქაჩსა დარეჯას. მაგან მეტი არ აყიყლურწოს უარესები მეჩვენება. სოსი, ბეჟანს რო ლეკვები დააბარე, ჩამოგიყვანა ბიჭო. ლეკვებიო. ჩამომიყვანა, ჰა? ბეჟანა, ბიჭო, მართლა ცოცხალი ხარ? ბეჟან, მაშ ყველაფერი მომეჩვენა, ბიჭო. ჰა? ვინ დაგიყარა ხმა, მე მაგის დედა ვატირებ. ქიზიყში მოყლესო. უთო თებრო იზავდა ის ქელკურტუმა ისა. ხედა ამ დარეჯან, ჰა? რა სასწაულები ხდება? ბეჟანი ცოცხალი დაგვიბრუნდა ქალო, ვა. როგორ გაიხარებს ბიჭო შენი ოჯახი? ხორციელია. დარეჯან, ღმერთმა ნამდვილი აა, სოსი, გამომართვი. არა, ეს ლეკვი შენი იყო. არა, არა, ბალღები მიყვა, გაიხარებენ, ა, ვერა. დაიყვა კაცო, მეორეც მყავს. ბალღები. გამართი, გამართი. აბა, აჩუ. მადლობელი ვარ. აჩუ. აჩუ. მადლობელი ვარ. შენი ჭირიმი ლეკვო მოგივლი თვალის ჩინინიდან. მადლობელი ვარ ღმერთო. ეი, სულკატიანო! გამოდი, გამოდი, გამოდი რომ სული გაგამხობინო, გამოდი. სად იმალები, გამოდი, სად გყავ ჩემი ქალი, სად გყავ? ამის თორე მაგის წინ წვია შენ და შენი ბრალი დაგიგებინო შენი. გამიშვი. ეხლა კი ცოცხალს აღარ გაგიშვებ. შენ დედა დავხანჯლავ! სად არის? მოვკლავ მაგ პირტი ყველასა მაგასა. მოვკლავ! იცოდე სხვის საქმეში ნუ ერევი. ცესქზე ნავთნუას ხამ ზურაბ. შენ რას მიეთმოედები მაგ? კაცო, სოფო, ჩემი საცოლეა, ჩემი, გაიგე შენ. სად არის მომეცი კეთი? კეთი მომეცი აქ. მომე გამიშვი, გამიშვი. მიდი, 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 მიდი. მიდი, სადა ხარ, ბერუა? საცოლე მომტაცე არა? აი, სად? დავაცე. აი. აი. აი აქ. აი სადა. ვა. აი სადა ხარ? აი სადა ხარ? მე მგონია ვერ მიგაგნებიდით არა? რა გადაგიყრიათ ეხო ხორბალი თავზე. მოვიდა ზურაბი! რომელი ხარ? რომელი ხარ ბადა? ბადა რას მიქქარავ კაცო? რას მიქქარავ? აი არ დაგედო! არ დაგედო! აი იჯექი მანდ პატარა ხანს. მოგიხდება დაწყნარდები. აი ბედინა ხარ, ისე რომ იცოდე, ჩემი სათევზაო სათლი ისევ შენზეა. ბედინა, დააღე ბედინა! ბედინა რას მიქქარავ კაცო? ბედინა! აქ არავინ არ არის. გიჟი იყო სახლში დამალული. კაცო, ეგენი ახლა ლეკეთში იქნებიან გადასული. ვაიმე შვილო! ჯევარი! რა მეშველება ზაქარო! ჯევარი! ჩახია სად არის? ჩახია! მოდი აქ, გადი სახლიდან ბანკეტ მიყიდე. ეს დავატირე ამის მე. ზაქარ. აქე? რამდენი მძინებია კაცო? ნუ შედაკარგულო შენა! შენ უნდა გყავდეს ჩემი ქალი! ვერ გეგიქცემა, ვერა! ვერ გეგიქცემი! ჩემი ხელი დაკარგო, ჩემი ხელი! მარინე, ქალო, მარინე, წყალი ჩქარა. მარინე! დაიცა ზაქარ. ახლავე გავარკვევ ყველაფერს. სოფო შვილო, სიმართლე უნდა თქვა. ძალა იხმარა თუ შენი ნებით წამოჰყევი? ჩემი ნებით წამოვყვევი. რას ერჩით ამ ბიჭს? უბრალო ყოფილა. ქალსაც აზნობებია და ძალა. აგე? ეგეც შენი სანაგებო შვილი. ხელი არ ახლო ჯალხო. ყველაფერი ჩემი ბრალია. სიძე შეძველო შენა. რა კარგი ხარ ჯალხო, როგორ მიყვარს? რა გიხარ ეგო? ნახეთ რა დღეშია. დადექ რო საბოლოოდ გაგაცალო. დადექ! მომხადე ხო ლეჩან? მომჭერი თავი! დადექ შე არ გასაშვებ! უშემხორო! ჩახფლიკო! დედი, სიძე ნუ მოყალი, დედი. შეგეჭედი! დაიჭი! დაიჭი რა საბოლოოდ ღერა გავაცალო ეს ბუთუცები! დადექ შე არ გასაშვებო შენა! გამიღე! გამიღე რო საბოლოოდ შეგდგე სიხრი! გამიღე! რა ამბავია? რა დღეში ხართ? რა ყეენობა გაგიმართნიათ აქა? ბერუამ ცოლი მაიყვანა დარეჯან. შვილი გაგიბედნიერდა, ქალო. გამიბედნიერდა თუ არა, ეგ კიდევ საკითხავია. ბიჭო, რა ამბები დაგიტრიალებია აქ? ქოჩორი, რა უყავ ბალღო? ქემხიაშვილებს გავუცვალე ქალში. აისრულე წადილი მამაილავ. ხედავ ჯან, რა კარგი ფეხი მქონია. ეს რა გოგო ჩაიგდე ხელში კაცო. ეს შენი ფეხაში იყოს. მოდი ერთი ბიჭო, პროსტი გიყო. ეხლა არა, ისე შენი გაბედნიერება ხორლას ბარს ყოფილა, აი. როგორც ამბობენ, ჯერ არ გამონელებია გასპარასა. როგორც ამბობენ კაცო, აი ხალხში რო ამბობენ, რო იტყვიან იმასაო რა რას იტყვიან კაცო. ზოგი ჭირი მარგებელიაო გასპარა. ხო, ზოგი ჭირი, ზოგი ჭირი მარგებელია, როგორ არის ზოგი ჭირი მარგებელი. შენ რაღაც ხო, შენ რაღაც აკეთებ ახლა. ვაიმე. აბა დაიკარგე აქედან. თუ ძალიან გინდა ანდე მანდედან გვიცქირი ანდე? რა გინდა დედი მაგ პატიოსანი კაცისაგან, რას ერჩი, ჰა? მე ვიცი რასაც ვერჩი. აა მე რომ მეც მოვედი. აი ის 9 დავმთავრები. ხომ გითხარით, თქვენ ვერავინ გაგყრით მეთქი. ჰა, ბეროა, ვქეიფობთ თუ არა? ვქეიფობ, ჯაბანა პაპა, ვქეიფობ!